ყველა ფეგბურთის მოყვარულის და არა მარტო მოყვარულის, ჩემი და ყველა ღამის შოუს სანატრელი სტუმარი აჩი არველაძე, მეგობრებო, შეეგებე. აი ეგ ამომირჩიეთ, მაგრამ მიყვარს ეს. ხო და შენიერია. განწყობაც კარგი გაქვს გეტყობა. ცოტა შეგასწავლე. ხსნარია ქაურობას. ე, ხსნარია ქაურობა. როგორ ახარ, რაჩი? აი, რა დღეში ვარ, ხო ხო? მადლობა ამ პანდემიის და მის დროს რომ მესტუმრე. ე, მოიცალე? წელე ვერ გავწელე ქვია აი ამ მოსმას. კი ბატონო, აბა როგორ ახარ, რაშები? როგორ უმკლავდები? თვით იზოლაციაში ხარ, თუ ეხა ცოტა მოეში? ჯიბეში სპირტი. ორგანიზმში არა, ორგანიზმში არა, ვერა. კი ბატონო, სპორტულად ცხოვრობ. სპორტული ვარ. ჯამლეთ ხო სპორტული? ბატონო, ჯამლეთ ხო როგორ ახარო და სპორტულად? სპორტულად. დავიწყოთ საუბარი თუ გავხურდეთ ჯერ? აი, ვაფშე ხურდებით ხოლმე ჩვენ, ხერმოჩელი. ხო და თამაშ ვერ თამაშობთ. ხო, დაანცხევი. ე. ამიტომ მე მგონი გახურების გარეშე დავიწყოთ. მე ვიცი, აი, ჰა, მაინც მოგიგებ. სხვათა შორის ფეხებით მოსალმება მინდოდა, ხო იცი ეს ახალი სრუ არის, მაგრამ შენ ფერია ყოფილი. არა, ახლები ჩავით სპეციალურად. ხო და ისედაც თან შენ ფეხებს კარგად ხმარობ და ვერ აკვებოდი, ამიტომ ესე. ხმარობდი. კარანტინში დადგი ცეკვა. არაფერი არ დამიდგას. აბა ეგრე ვარჯიშობ ხოლმე მართლა? აა, ცოტა მაშინ ხო ყველა ცოტა რაღაც ცოტი სიტყვარო არ ვიხმარო და მე ცოტა მომივიდა ეთყობა და ну гаса კიდე ვიტი გაკეთე. პირველი ერთი კვირა მაგრა ვივარჩი. ყველაზე კიდე ცუდი იყო ჭამა, იმიტომ რომ ნუ წარმოუდგენლად მშიოდა ყოველ 5-15-20 ნახევარ საათში და გამოვაღე დაკეტე და ვიყავი ერთი ამბავი. მე ვინ გარეთ გასვლაზე რომ ვინ წავა, ვინ მოიტანს, იმიტომ რომ ცოტა ხო გინდა გარეთ გასვლა და ამდეჯერ არ გავსულა რაღაც მოსატანად ასეთი სიხარული. ბოლო 47 წელს. ო, მესმის ხო, ყველა სიხარული დახომ ის იმის უწევდა მაღაზიაში. და არა, მღლიდა ეს ჩაიცვი, გაიხადე. ესე იგი, დღეს მივხვდი, რატო არის აზიურ ქვეყნებში ყველაზე მაგარი, რომ ფეხსაცმლით არ შედიხარ სახლში. თელი ჩემი დიდი ნაწილი ხო თქვა ძრასული ცხოვრების ვიცხოვრე თურქეთში, მე ეხა ვცხოვრობ თქვა უზბეკეთში და ნუ ევროპაში ვიცხოვრე 12 წელი და იქ რა თქმა უნდა ესე არა, მაგრამ ამ თურქულმა პერიოდმა ძალიან მიმაჩვია სახში გამოცვლას რა, ანუ მე სახში რომ მივდივარ პირდაპირ ვიბან ხელს ვიხთი, ანუ და ვიცმე პიჟამოს სპორტული ხო სახლის ანსასს ეს მიგვაჩვია თურქეთმა რა, იმიტომ რომ ფეხსაცმელს ტოვე პირდაპირ გარეთ და ნუ მერე გადიხარ. აი, მერე ნუ ხა ქართულად ვიღაცა რომ მოვა შენთან ფეხზე ხო არ გახდი არა, არაფერი, მოდი. შედი, სადაც გინდა თუ გინდა, იმაში საძინებელს შემოვა ჩოლე. ხო და აი, მივხვდი ეხა რომ მართლა მნიშვნელოვანი რამეა, ეს რომ იმიტომ რომ ესე იგი სადარბაზოში ავაშენეთ ისინი, რა ქვია, ჯერ პირველი ორი დღე არ ვიცოდით სად შეგვენახა ეს ფეხსაცმელი. ჩემმა მეუღლემ თქვა რომ კიბე რომ აქვს. მოდი ეს კიბე გამოვიტანოთ, თო ეს ჩოლებრივი კიბეები რო გავშალეთ და თაროები ხო აქვს და დავალაგეთ ეს კიბეებს. ნუ მე ეს ყველაფერი. მე ვიყიდე ეს გუბკა რაღაცას რო დაასხავდა ესე ხო რო ანუ ლივთან დავდევით, გამოდიხარ ჩაყოფამას ფეხს რაღაცა დეს ხო ხეხავთ ამ სადარბაზოს, ეხა ჩალაგებული მთელი ეს ფეხსაცმელები სადარბაზოში. ოთ როგორ შედიხარ? ხო იცი ეს ხო ისა ეს. და ახლა კარი ხო უნდა გააღო და ახლა ისინი რა ქვია, შლობკები თუ რა ქვია, ნუ სახლის სახლის ცოტა შიგნით არის ხო და აქ ხოა დევს ახლა ეს გასაწმენდი და ახლა არ გინდა ამ გასაწმენდზე ფეხს ხო არ დაწვი და ეს როი ეგ ჩაუყო რა, იმიტომ ის იქ შიგნითებს, აი შიგნითებს და რა იქ არ და მე გარე და მე აი ეს გაღებები ვისწავლე ყველა ნაწილი. ანუ ამეთი აგე მე ვა ზოგადად ეგეთი ვიყავი რა, აი ხაგათად საერთო იმაში აეროპორტში ვთქვათ, ან რესტორანში ხა მაინდამაინც ყველაფერს ხელს არ ვკიდებდი, ან ფეხით რაღაცები შემეძლო რა, ანუ მუხლით გაღება, მივკეტვა, აი კარებიც თუ არის და ვატყობ რომ ჩამოსაწევი არ არის, ფეხით ვაგებ, ხელით არ ვაგებ რა, არ ვიცი, ნუ ხო მაქვს რა, ძის რო დაეცეს აი ესე ავიღებ რა, ეხა კარგად არ ავიღებ რა, ხუდით და ამ აქ დავამხეცე ესე იგი ყველა ფეხის ნაწილი და ფეხის ნაწილით მუხლით ჩემი შვილი ესე აჭერს ლი
ბიუკესის ხო არის კნოპკა და ესე აჭერს აი ამის ის ეხა მეხუთე სართულს უნდა მიაჭირო და ცოტა მაღალია იქ ვერ ხელი იგვირი ზიდაყო მაგრამ ეხა იდაყვი თუ არ გაცვია ხო ეხა ეს მას ნაჭრი ანუ ტანსაცმლით ადვილია რა არ გაღიზიანებს ეხა შიშველი ხელით მაინც შიშველი ხელია ები გაქვს დამუხამებელი ხო და არა უვისავიკიდე უკვე რაღაცეები უცნაურობები ასე დავარქვა ტუალეტის კარები ფეხით ჩარეცხვა ფეხით ის რო არის თვითონ რა ქვია იმას დასაჯდომის ჩამოსაწელი და აწიე და რო არიწევა ხო იცი კარგად ცეშალო და თხლაშან დიდი ხმერე თუ ჩამოგივარდა ტყლუშუნ და აუ და кай ამბებში ყოფილა შენ. ერთი აი მამდე ვერ მივეთი რომ ეს კრანი ის გავა, რაიტო იმას ცოტა მაინც სხვა ჯანი უნდა რა. თან თუ კეთისების თემა უნდა. და პირველი დღეები მაგან დამღო და გადამრია. ესე იგი არიცი რა ხელით რა ესე იგი ხელი ჭუჭყიანი გაქვს შესაბამისად ხელი ხო ჯერ ხო უნდა გააღო რომ და თუ გავაღე ესე იგი ის დავსვარე. ხო ისა გაქვს რომ ჭუჭყიანი ხელით ამას მოუკიდე, кай მე ხა დავიბან, ხა იმას რა უყო. ესე იგი ახედან ვისმევ საპონს რეცხა იმას აა და კაი კარგი დღეა. ერეს ვიყიდე, აქედან შეასხავ შიგიდან იმას და ეხა რომ მოვდიოდი ლივჩი დამივარ და მასკაჩი. აუ, ეგ ტრაგედიაა, ხო შე? არა, მეორე მაქვს, არა, ის ეხა თან ესე მიჭირავს რომ საითან ამხრიდან დავარდა რო არ ვიცი და ყუნწით დავკიდე კარანტინმა დაგურიდა. არა უშავს, არა, გეშველება. ინშალლა. ნახე, შოთის წინააღმდეგაც გაქვს ნათამაშები, ხო? სამჯერ. სამჯერ. ორჯერ მომიგო. ერთხელ შე, ერთხელ ფრე. ა, ფრე? ანუ ვერ მოუგე. ვერა. ხო და ისე როგორი მომენტი, ანუ საკუთარ თავს რომ ჩეხავ რა. იცი რა, პირველი ძალიან გამიჭირდა, მართლა უნდა ვთქვა, აი რაღაცნაირი შეგზემა მქონდა. ეს თამაში ამსტერდამში იყო, ანუ აიაქსი ბრედა იყო, ხო, პირველი ჩვენ რო ერთმანეთს შევხვდით და მახსოვს ბატონი ზურა აბაშიძე ესწრებოდა ჩვენ თამაშს. მაშინ იყო ელჩი. ფათაშორის ჩემსკენი იყო ბატონი ზურა. ეს ბატონი ზურა, იმიტომ რომ მაინც პოლიტიკურად და დიპლომატიურად მე მაინც დაჩაგრულად ვითვლებოდი, იმიტომ რომ ის ეხა ძალიან დიდი გუნდი იყო ჩემი საშუალო. ხო. ხო და უნდოდა რომ ეს პატარა ქვეყნის პატარა გუნდის წამსვრო ყოფილიყო, იმიტომ რომ მე თამაშსნერე თქვა, რომ ბრედა, ბრედაო, ეგრე კი არ გონია. ბრედა, ბრედა. 29 წლის ასაკში მივიდა ტრამვა, ხო, აჩი და 29 წლის ასაკში ბოლო ტრამვა. ბოლო ტრამვა და ნუ სადაც უკვე შეეშვია საფრანგეთში, სამწუხაროდ ეგრე მოხდა, რომ და გასაგებია, ნუ მესმის რთულია, მაგრამ ისე რა კარგია პოლიტიკოსებიც რო ეგრე იყვნენ, ა. მიიღე ტრამვა სასახში პოლიტიკოსი სადამიანი და მიიღე ტრამვა წადი რა წადი ხო რა მიიღე წადი მარტივად რა ეს ზოგში ისეთი ტრამვა აქვს ხო ვაგით რა მაგათი მობრუნება მაგრამ არც ძალია ხო ჩერდებიან მაინც არა არეშვებიან მაინც ეს ყველაფერი კარგია მაგრამ აქ ჩვენთან ერთ კაცი არის კულისებში ხო ხო და ამბობს რომ შენი თურქი ფანია იმერული აქცენტით ოღონდ თუ პირიქით ნუ არ ვიცი ხა ეგ შენ გაარკვია და შემოვა რა მოვიდეს მოდი აბა ერთი მორდი მორძანდა ნასისინავი ნასისინავი სენასესე ეგ ახარ სულ თურქულად დავ ეს გოგოები შენ ბოდი შეშკრა შენთან არია ეს გოგოები კი ჩოდგუზე ჩოდგუზე ამათ ჩოდგუზე არა ჩოგგუზე შენ ასე ვიცი სამბოლში და შენგან საცხა ფაცაში ასე არა არა მე პრავზონსკი ხო ეს აკეთებს სხვანაირად ვიხარ ამათ ვაგვირდები მე და ტორბედოს ხან ნომერს კიდევ ვიხარ გაგვეცანი მე ვარ ესე იგი თურქი ვეტერანი ფეხბურთელი იმის ბაშთურქის ბავშვის ნათლია ჯიმი აბასოღლი მომისმინე ხა აჩის და რატო მოხდა აჩის გულშემატკივარი ვარ მე წლებია უკვე ახლა ვერ მიცნობ იმიტომ რომ სტადიონზე რამდენი შევარდი მე ამასთან სულ შიშველი ვიყავი და შიშველი არ ვარ ლალამაზი დაყანა აჩის გულშველი რა ეს სტადიონზე შევარდი აბა რა მე ვარ ის ვედავტანდალებდი იქ მე ვიყავ აჩის ისეთი ფანი ვარ მე 15 წლის თავი რო გააკეთეს ბიჭება ბანკეტი ყველა კოსტუმებში იყო გაოფრანჭული მარტო მე მეც ამათი მაისურია ყველაზეებს ვერ მიცან მე რომელი ვარ იცი არ მინდოდა ახ ახანათბა ტრაპიზო სპორტში რო თამაშობდი შენ და პენალტი რო დაარტყდა მესამე ერუსე თავში რო გამარტყი ის ვარ მე იმის მერე ვერა ვარ გადალაგებული თუ ასე გიყვარს გადაიღე თუ გინდა ფოტო აჩის არ მინდა აჩისთან ფოტო მიტო რო შოთისთან მაგ ერთხელ გადაღებული და 200-ნაირი ფოტო რაჯანდა არ მინდა საითქონა გადავარტყი თქვა შოთის იცი ეგ ამბავი არა ვალენსიაში თამაშობ შოთი ჩავედი ესპანეთში და დაურეკეს კლუბიდან რომ ისო ფოტო გვინდაო რა. მიდიო რა სურათი გადაიღეო. რა გინდა მეთქი.
Ну если клуб идёт на Америке, сурати у нас не витано. Ну если с паспорта сурати. Ай, чего это ехать? Кого ему не бисо? Пикро проха, один вак это прошотис. Любой, ай, ше миллиарду шоти кавак это. И серо, вер михуте сорами. Если один, бара ехать. Сурат чихо вергак это, мага сорот. Цота гуэрдзе, цота зевиту нацио. Ты сге у не бару ара, ану. Цори аку у на укуро. Халот сад кад селпс виге, мага это. Тхо туркечи садме. И ми сакснаро. Шоти ара хардачи, пеура ту промети дроунда. Кайгера, ица, а, чихар, хо каймара, майнцигем. Сурат че саве шоти рогора, хакара, да боди, да, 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 да. Исо да утхо, шеро, ара ва, шоти ачи вар, да. Вай, виде, мере, орсац киде, шеле ба, адат гарда иго цау идо, да, да, харту ара харам, жо, да. Хо, вици, да, ро, селпи рогору на вихо шоти. Эсэ, цота зеви ту на вати. Тави, да, эсэ, вак, эсэ, да, эсэ, ту ау цие, тави, марта вер ми хутеби, да, ме вар ту ара, да. Хак минда, да, ро, Шоти вихора, сурат сатируа, хо. А чота зевит веру цаю тавс, имитор эс камераши михура эс хона да ацатави кайхан. Эс кависторе, рагаца тавдеки укана фони да ხა შვები ესე არ გამოდის გვერდზე ჩემილია შოთი ვიყო გვერდზე და ხა რა ვქნა და უცებ დავიადე ჩოთკი რა თქმა უნდა მეორე მხარეს გადავივარ სხვა განსხვავებაში ვერ იმას ვიზამდივ მე არ ვიყავი მაინც რაღაცას დავობა მიესწრო ბატაჟორის მე შოთი და აჩი ისე მიყვარს გაბო ბიზიკო ამათ მე არ ვასხვავებ 11-ის ვარტო ვერ ვასხვავებ ეს ვერ გავაინტერესებს ის მე ჩემი თელი ჩემი ოჯახი ბიჭო აკედან უყურებ ფეგურტ გიждდებოდენ არველაძეებზე ტყუპებზე დაჟე მე რო გავჭდი იმდენი იწვალა დედაჭმა და მამაჭმა მე 4 წელს მომაწია ჩემი ტყუპსალი შენს გინდა ანუ არსებობდეს ადამიანი რომელიც ძალიან გავს არ მინდა ცოდვა მეც ვეყოფი ქვეყანას ერთი ჩემნაირი არ ჯერ კიდე იმაზე ვარ ის გამწარებული რო იძახით ისო რა ქვია რონალდო ისო ბრაზილიერიო ფენომენიო კიჭო კიჭა ვიცი მე ერთი ის მამაშე მინდა ის რონალდო აი მაგარი ფაქტი ის ერთი არის. აბა თურქეთში რას მოღვაწეო? თურქეთში რას მოღვაწეო? გაბო ბიზიკო და 17 წლამდე ბავშვებს გვავარჯიშებ 30 წლამდე ბიჭებს ვატაბაჭებ და 70 წელსებით მამაკაცებს უვლი. გადავახდები ხა თემას და ტარკანი როცა გვაქვს იქ ტარკანის მუსიკაზე ტარკანი ჩემი გაზდილია გაბო ბიზიკო. რა დაასავლე. რა ტარკანი მომღერალი არა? მომღერალი. ხო დაასავლე. მაგასაც ვიზა მომღერალი მიტო გამევიდა მე რომ შენი ხო არიყო თქო ჩემი ისა ოემა მაშეკდამ შეკდამ ახ мама აჯენს აჯანს ამაზეგა ესაა ჩემი და კარგი ჩემი გაზდილია შეკდამ შეკდამ იცი რა არის არ ვიცი მაგრამ არიქება ლაკაისი არ ვიტო არ ვიტო ხოდა ტარკაზე რო გიყვებოდი ტარკას კი უდოდა ფეხბურთე რო გამოსულიყო მაგრამ მე ვამაცაიდებდა მომღერალი გამოვიდა თუ ესე ფეხბურთელი უდოდა ტარკას გომისმინა ისა მწვრთნელობის გარდა სადგი მუშავია კიდე პოლის მწვრთნელობის გარდა ვიყავი მე ფსიქიატრიულში მუშაობდი მე ძიგა თურქეთში ბიჭო სავსე ამათი გამწარებული პაციენტები ყავდა ასულ მეტო რომ გაცდებოდა ერთ აჩის ორ წამში ამნაირი ხდებოდა მეორე კიდე და აჭილები იყო ფეხბურთელები არა დაბნეულები დაბნეული თურქები ასე პანტაბუტი დაყარე ხოლმე ბიჭო იქა რაღა არიცი და შენთან მოდიოდნენ სამკურნალო ფსიქიატრიულში მუშაობდი მე და რა ასეუნებო მუშაობდი და თავიდან მკურნალობდი შენი ფეხბურთიდან წასვლა და ბაბუაჩემის გარდაცვალება დაემთხვა ერთმანეთს და ორივე რო განიცადე ორივე ერთნაირად აი ეს თითი რო გადაჭა ორივეგან ერთი სისხლი წამო აჩი ორივე ერთნაირად მივაკარე ფეგულს ბაგი ვერ გავასწორებ ერთმანეთს შენ ხარ აჩი ჩემთვის ნომერ პირველი ფეხბურთელი იმიტომ რომ შენ იუმორი გიყვარს ჩემო ძამიკო მეგობრობა გიყვარს აბა ოქროს ბურთის დედა არ ვატინე მე ოქროს ბურთი მესი მაგარო მეგობრობა ასა მესი 6 აქვს მაგრამ ერთხელ არ დაურეგია ჩემთვის აგერ შეთან მეგობრობა ჩემო აბა გეხვეწე ასავლე რამე ერთი ესეთი რაც გამოადგება ყველაზე მეტად რა თურქეთში რა კაჩფარა რაო კაჩფარა რამდენი ფული ხო გამოგადგა კი ძალიან კაჩფარა თვის ბოლომდე თვის ბოლომდე აინ სონუნდა სონ არის ბოლო აინ სონუნდა ალბათ იქ თურქულად ხო ეხა ცეხარას ხო იქნება თურქულზე აჩმაკაო არა არა 500 ლარი ხელფასამდეო ქართულად უფრო გამოვიდა თურქულად ხოვნა თქვა ქართულად არის და დაბარა მე ისაც თურქულად ხოვნა არ გამოდის აბა წევებია ან გერმანულად არ გამოდის ხო იცი აა ცოტა ბრაზიანად გამოდის აი გამო გავედი აი გამელოთ მაშინ თვის ბოლო იქაო ხო აი გავედი აბა კარგად მივატონო გაგაგები ოქროს მაგარი ფანი აღმოგაჩნდა იმერელი თურქეთში ეგეთი ფანები მყავს. მადლობა კიდევ ერთხელ. სტუმრობისთვის ძალიან გამიხარდა და მახარებს ყოველთვის შენი სტუმრობა ეს ამბები ისტორიები რასაცყვები ხომ და იმედია თუ გინდა იმემო. აუცილებლად, აუცილებლად ყოველთვის მიხარია შენი სტუმრობა. მადლობა კიდევ ერთხელ მეგობრებო შეგახსენეთ. არაფერს არ მომიგო. აჩი არველაძე და გელა. აბა მოასმენთ კაც. გავაკეთე.